მაგდელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი იუბილარი დიახ კახა კუხიანიძე რომელიც არის ახალი სიმღერა საკუთარ თავს მე როგორც მივხვდი ესეთი მშვენიერი საჩუქარი გაუკეთა ეს თუმრა არ დაიდარდოს და დაპრემიერდება მისი ახალი სიმღერა ნუ ყველასათვის ნაცნობი სიმღერის ახლებული ვერსია იქიდან გამომდინარე რომ კახა დღეს იუბილარია მოდი მეჯერ მოგილოცავ იუბილეს მინდა გისურვო ჯანმრთელობა ბედნიერება ღვთისწყალობა და ბევრი ახალი საინტერესო პროექტი სიმღერა რომლითაც ესტუმრები შემდეგ უკვე რადიოებს ტელევიზიებს და რასწორია გაახარებ შენს გულშემატკივრებს ყველა იმ ადამიანს ვისაც უყვარს შენი რეპერტუარი შენი შემოქმედება გილოცავ მრავალს დაესწარი ასაკს არ კითხავ ახლა არ არის პრობლემა არა არ მალავ ასაკს არაჩვეულებრივი სურვილები მისურვე რაც მე ძალიან מחარებს და ბოლო განსაკუთრებით კარგი იყო რეპერტუართან დაკავშირებით რომ ჩემი მსმენელი გავახარო რაც ყველაზე დიდი მამოძრავებელი ძალა არის მომღერლისთვის და დიდი სტიმული რომ მეტი შექმნას ყოველთვის და მეტი შემოქმედი იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე. მე ვფიქრობ რომ შენ უფრო გაცილებით მეტი ახალი სიმღერა უნდა ქონდეს, მაგრამ ალბათ ცოტა არ ვიცი, რატო ხდება ესე. იცით რომ არ არის სიზარმაცე უბრალოდ ძალიან რთული არის კარგი სიმღერის შექმნა დღეს იმ დეფიციტია ზოგადად მე ვფიქრობ მსოფლიოში არის დეფიციტი კარგი სიმღერის შექმნა დღეს მოკლედ ფაქტია მთელი გადაცემის განმავლობაში მაგაზე ვსაუბრობთ რომ დეფიციტი ახალი სიმღერის შექმნა არა მარტო საქართველოში და ის რომ სწორედ ამიტომაც ხდება რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ხდება გარე რიმეიქება სიმღერების უკვე ცნობილი სიმღერების იმიტომ რომ ფაქტიურად რაღაცის კეთება გინდა ადამიანს და ნუ გინდა ის შენი შინაგანი სამყარო ითხოვს ამას რომ გააკეთო და იძულებული ხარ უკვე ან ძველი გაარიმეიქო ან თქვათ ახალი შექმნა ახალი შექმნა ძალიან დეფიციტი აღნიშნე უკვე თქვათ სიმღერა თუ შეიქმნება სიმღერის გარდა არის ძალიან დიდი პრობლემა ტექსტის იმიტომ რომ ტექსტის უკვე თაობა არის ისეთი რომ ჭირდება თანამედროვე ცოტა სიახლე აქაც საჭირო ასევე არანჟირების პრობლემა მოკლედ ძალიან დიდი პრობლემა რომ ახალი კარგი პროდუქტი შეიქმნას იქ სადაც ჩვენ ძმა სტუდია აქვს მე ვფიქრობ ეს ყველაფერი რთული არ უნდა იყოს იცი რა კი რთული არ უნდა იყოს ნამდვილად თუმცა მე ბოლო წლებია ვერ ვაკეთებ გიგასთან იმიტომ რომ 10 წელი რიგში ვიყავი და შინაურ შენდობა არ აქვს ეს ნამდვილად ესე არის ამიტომ ყოველთვის მივდივარ სხვაგან და ვიხდი თანხას ანუ სხვა სტუდიაში მუშაობ იმიტომ კი არა რომ თქვა ჩემი ძმა არ არის კარგი არა ჩემმა ძმა მიცი ზუსტად ისე სხვა თვის იყო საუბარი კი ანუ რამოდენიმეჯერ გამიგია ის წორი რომ რაღაცა არ გაგვთ ისეთი ურთიერთობა რომ თუნდაც მაგ სტუდიაში მუშაო არის არა არა ეს არ არის ლექსი სულელიან რა თქმა უნდა უბრალოდ ჩემი ძალიც ესე არის არცალია და ამ დროს პირიქით არის, იმიტომ რომ ჩემმა ძმამ უფრო იცის, რა უფრო მომიხდება, რა იქნება ჩემთვის უფრო კარგი, ვიდრე ვთქვათ სხვა, იმიტომ რომ ჩემმა ძმამ იცის შენ მონაცემები ზოგადად. ამიტომ მივდივარ სხვაგან, რადგან ვერასოდეს ვერ გამოინახა ჩემთვის დრო და ვაკეთებ სხვა სტუდიაში სიმღერებს. ან ბოლო სიმღერები რაც არის ჩემი, ვთქვათ, გაკეთებული, არ არის ჩემს ძმის გაკეთებული. გასაგებია, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ. ანუ არ არის ეს სიზარმაცის ბრალი ჩემი მხრიდან ნამდვილად, იმიტომ რომ უბრალოდ რთულია ეს, ეგ რაღაცა სიმღერის შერჩევა. რთულია, რთულია. ის რომ სულ რაღაცა ძველის განახლება არ არის. იცი რა, იმიტომ რომ არ ვარ დამწყები მომღერალი. მე რო დამწყები მომღერალი ვიყო, მაშინ უფრო მე სიმღერას გავაკეთებდი, იმიტომ რომ ძიების პროცესში ვიქნებოდი. მაგრამ დღეს ნამდვილად ვთვლი იმას, რომ იმას უნდა აკეთებდეს ადამიანი, რაც ზუსტად იცის რა უნდა. მიხვდი, ამიტომ რიგი სიმღერების გაკეთების სურვილი არ მაქვს. ჯობია რომ ერთი გაკეთეს და თუნდაც წელიწადში ერთხელ დავიცადო და დაველოდო და გავაკეთო ის, რაც თქვათ უფრო ფათაშორის აი ხომ მე ამოვიკითხე შენი სიმღერა რომელიც უნდა დავაპრემიერო და სახელწოდებიდან გამომდინარე მივხვდი რომ ეს არის შენი უკვე ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის ახლებური ვერსია. ანუ ეს არის საუბარი სიმღერაზე არ გეტყვი ვინა ვარ.
ხომასია. ანუ იდეა შენ გაგიჩნდა რომ რაღაც ახლებრივი ვერსია შეგეკეთა. ანუ ამ სიმღერის ისტორიას მოგიყვებით, 2000 წელს გამოვიდა ეს სიმღერა. რა თქმა უნდა, რადიო ფორტუნა ჰოლდინგის საშუალებით გაჟღერდა პირველად და ძალიან შეიყვარა მსმენელმა და ძალიან არაჩვეულებრივი პერიოდი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიხარულია, როდესაც შენ სიმღერას მღერის ბევრი ადამიანი და ტოპ 10-ში საწინააღმდეგო ადგილები უკავია, თქვა რაღაცა პერიოდი მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს სიმღერა იყო სხვათაშორის ერთ-ერთი და ძალიან რთული იყო სიმღერა ალერსიმინდას შემდეგ, რამე ისეთი სიმღერა გამეკეთებია, რომ კიდე შეყვარებოდა მსმენელს და სხვათაშორის ამ სიმღერამ თავისი სათქმელი თქვა 2000 წელს. დღეს გავა რემიქსე, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ გადაცემა პროფილმა დამირეკა ამ სიმღერის თაობაზე, რომ გაახსენდა პროფილს რაღაცნაირად, რომ ეს სიმღერა გაჟღერებულიყო პროფილის საშუალებით, მაგრამ იმდენად 20 წლის წინანდელი იყო ეს ყველაფერი, რომ უნდა გამეკეთებია რა თქმა უნდა აქ ახალი ვერსია. ამიტომ ავდექი და გავაკეთე ახალი ვერსია, ძალიან სწრაფა, ძალიან ესე ჩქარა-ჩქარა მოხდა გაკეთება და მოვიტანე თქვენთან რადიოში. და დიდი მადლობა თან შეს დაბადების დღეზე. ამ სიმღერას ჩვენ აუცილებლად მოვისვათ. მე პირადად ძალიან მაინტერესებს ახლებური ვერსია, იმიტომ რომ ძველი ვერსია ვიცით და გვიყვარს. და მანამდე მე სურს ესე იგი რუბრიკა შემოგთავაზო. აი სიახლეა ჩვენი გადაცემის ეს გახლავთ რუბრიკა. კი ან არა? და გულწრფელი პასუხები გსურს რომ შემოგთავაზო ჩვენ. რომ იმედი მაქვს გულწრფელი იქნება. საჩვალეები კი გიკეთია, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც ყველაფერი გულწრფელი იქნება. ერთხელები ყოველთვის გულწრფელები არის.